ხელები ღის მნიშვნელოვან თავს იახლებს მე ავტოხომეს ჯემესოთ. ვირთაბოლზე რესტორან აღაში მოხდა ინციდენტი და გაშულებით ბრალდებოს წინასწარპატიობა ორი თვით შეაფარდა. მისი ადვოკატი ირმა შალაბერიძის განცხადებით ის ცივ იარაღს თავდაცვის მიზნით ეტარებდა. შავსხვაზე ხუთბალიანმა შტორმა სანაპირო ზოლები დაანგრია. ამის შემდეგ ადგილზე მობილიზებული იყო შესაბამისი ტექნიკები. ორი ვიზიტით უზბეკეთში 20-23 იანვარს ჩალა. ის მოლაპარაკებებს ქვეყნის პრემიერ-მინისტრ გამართავს. სვაფსაში შროების გამოცხადებას და ლასის მონაკვეთზე მოძრაობა აგრძელულია. ინფორმაციას საგზაო დეპარტამენტი აღწერს. გამარჩეული კომპანიების სია ცნობილია. პირველ და მეორე ადგილებს Apple და Amazon იკავებენ. დანარჩენი კომპანიების ადგილები კი ასეთია. Twitter-მა რუსულ პროპაგანდას დაკავშირებით განცხადება გააცხადა, სადაც Twitter-ი ამბობს, რომ რუსული პროპაგანდა უფრო ფართოდ იყო გავრცელებული, ვიდრე ვარაუდობდით. Twitter-მა ახალი აკაუნტები გამოავლინა, რომლებიც ინტერნეტ-კლევის სააგენტო IRAS-თან არის დაკავშირებული. თურქეთის რეგიონებს ქვიშის ქარიშხალმა გადაუარა. მეტეოროლოგების თქმით, ეს ქარიშხალი დღის ბოლომდე გაგრძელდება. დაბოლოს, ამიდის ერთ-ერთ საფრანცისკოს ტელევიზიაში ამიდის გამოცხადების დროს, როდესაც ოპერატორი სან-ფრანცისკოს ფრინველების სიმაღლიდან იღებდა კადრში, გიგანტური ყვავი გამოჩნდა. Headlands here, so we actually have some sunshine for other portions of the Bay Area down towards San Jose, East Bay neighborhoods, but still some stubborn overcast here over the city. Look at this. He's totally checking out the camera, Mark. Yeah. Oh my gosh. This is so cool. Yeah. ასეთი იყო ჩემს არსებული ბოლო ინფორმაცია. თვისებები დროებით დასრულებულია. მე გეფშვიდობებით ნახვამდის გვადრობთ, მოგვიყურეთ.